თბილისში სახალხო მსვლელობას შეუერთდა ქართული ოცნების ახალგაზრდული ორგანიზაცია, მათ შორის არიან სხვადასხვა უნივერსიტეტების სტუდენტები, რომლებმაც მოქალაქეებთან ერთად გზა ორბელიანის მოედნიდან ქაშვეთის ტაძრამდე მსვლელობით გაიარეს. ანა ბერძენიშვილია პირდაპირ ეთერში. Ოჯახის სიმტკიცე და სიწმინდე, რომ ყველა ქართველისთვის მნიშვნელოვანია, ეს ქართული ოცნების ახალგაზრდული ორგანიზაციის წარმომადგენლებმა დღეს კიდევ ერთხელ განმარტეს. ისინი უკვე მოვიდნენ ქაშვეთის ეკლესიასთან, თუმცა ისინი მანამდე შეიკრიბნენ ორბელიანის მოედანზე და სტუდენტებთან ერთად მსვლელობით მოვიდნენ ქაშვეთის ეკლესიამდე. როგორც ისინი აცხადებენ, ძლიერი ოჯახი, ძლიერი საქართველოს საწინდარია. ევანდელ ჩემ მსვლელობას ძალიან ბევრი ახალგაზრდა და სტუდენტი შემოვერთა, ჩვენ ვიცავთ ჩვენს ოჯახურ ღირებულებებს, ჩვენ ვიცავთ ჩვენს ფასეულობებს და ვერავინ შეძლებს რომ ჩვენი ამ გზიდან გადაყვანა მოახერხოს. ჩვენ ძალიან გვიხარია რომ ამდენი ადამიანი შემოგვერთა, ჩვენი ქართული ტრადიციები, ისტორია დღესაც დაცვის ქვეშ არის და ამიტომ უმნიშვნელოვანესია დღევანდელი კონდიცია. კიდევ ერთხელ ყველას ვუწყობ ოჯახის სიწმინდის დღეს. ქალაქი რუსთავი უერთდება მსვლელობას. მე ვფიქრობ, რომ თითოეული ქართველი მართლმადიდებლის ყველაზე მთავარი ფასეულობა ოჯახი, რასაც უნდა მოუფრთხილდეთ და დავიცვათ. ჩვენ მსვლელობა შეუერთდით ჩვენ მეგობრებთან და ოჯახის წევრებთან ერთად, მივემართებით ქაშვეთისკენ, სადაც დავესწრებით პარაკლის, შემდგომ კი უკვე გადავინაცვლებთ სამების საკათედრო ტაძრისკენ. საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის სტუდენტები ყველანი ერთად მივდივართ მსვლელობით სამებისკენ, რადგან პატრიარქმა ყველანი ერთად დაგულოცოს და აღნიშნოთ ერთად ჩვენი ესე ვთქვათ ოჯახის სიწმინდის დღე. დღევანდელი დღე ჩვენი ქვეყნისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს დღე ჩვენმა უწმინესმა და უნეტარესმა დააწესა ოჯახის სიმკიცის დღეთ და ჩვენ უერთდებით ამ საზეიმო მსვლელობას, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოსთვის. როგორც უკვე გითხარით, ქართული ოცნების ახალგაზრდული ორგანიზაციის წევრები უკვე ქაშვეთის ეკლესიასთან იმყოფებიან. პარასის შემდეგ ისინი მსვლელობით სამების საკათედრო ტაძრისკენ გაემართებიან. მადლობა ანა ბერძენიშვილს უსმენთ.